გამარჯობა, მე ვარ სასანე ბიერიძე და მე დღეს თქვენ გამოგზაურებთ ლაპლანდიაში, კერძოდ კი სანტას ჯადოსნურ სოფელში. ასე რამოდენიმე მეტრში მდებარეობს სანტას რეზიდენცია და ყინულის სასახლე და ამ ყველაფერს ახლა გააჩვენებ თქვენ ივალ დახლოს. როგორც ხედავთ, უამრავი ხალხია აქ და განსაკუთრებით ძალიან ბევრი ბავშვები არიან. სრიალებენ ერთობიან უამრავი გასართობია ბავშვებისთვის. მე ვაპირებ ახლა რომ გაჩვენოთ ყინულის სასახლე, სადაც შიგნით არის უამრავი საინტერესო რამ. წავიდეთ ახლა ნახოთ რა ხდება და როგორ გამოიყურება ჯადოსნური ყინულის სასახლე. ამ კარის ნიღმა არის ყინულის სამყარო. აბა წავედით. ვაუ! საოცარი გარემოა, ჯადოსნური. ყველაფერი შექმნილია ყინულისგან. რა ყველაფერი ნახვა შესაძლებელია მხოლოდ ზამთარში. დანიელი უკვე საქმეშია. ეს პინგვინები, ეს ფანდაკებები, რაც არის, ყველაფერი ყინულისგან არის გამოკვეთილი. ამ პინგვინს თავი მოძრა. ეგ არის თავი, ოღონდ სავარაუდოდ ვიღაცა ბოტეხა. გარეთ მერე გავიდეთ, გარეთ არის სასტრიალოები, მან მერე გავიდეთ. ნაღდის დაფილი. ჰალო. როგორც ხედავთ, აქ არის ბარი. აქეთ არის რესტორანი. საკმაოდ ბევრი მაგი დადგას. და აქ შეგიძლია ნებისმიერ ვიზიტორ შეუძლია მოვიდეს, დაჯდეს, შეუკვეთოს რაც უნდა. ჰალო. ჰალო. საკმაოდ ორიგინალურია მე თვითონ. აი ეს ადგილი მომიტანა ყველაზე მეტი. სადამ. სასტუმრო ოთახი. პრემიერია, ძალიანაც არციუა მე თუ მკითხოთ. ეხლა თვეები და ველოდები ჩემს რიგს უნდა ვიკატაოთ მარხილებით, რაც აკაურობისთვის ძალიან დამახასიათებელია და აუცილებლად უნდა გამოსცადოს ადამიანმა თუ კი აქ ჩამოვა. ეს გახლავთ სანტას ფოსტა, სადაც უამრავი წერილი მოდის სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ეგილია აიღო ნებისმიერი ბარათი და წერილი და წაიკითხავს სანტა. როგორც ხედავთ, უამრავ წერილს წერენ ყოველდღიურად და ძალიან ბევრი წერილი საკითხო უწევს სანტას. ამ წერილების პასუხები იგზავნება სოფლიოს ნებისმიერ წერტილში, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოში. ძალიან საინტერესოა, ვინ დატოვა აქ ეს წერილი. და მე მაქვს ერთი წერილი პატარა ნიასგან, ჩემი მეგობრის შვილია, გავამატარა თბილისიდან და მას ჩავაგდებ ახლა და აუცილებლად წაიკითხავს ამ წერილს სანტა. სანტა სოფლის მთავარი ნაძვის ხე თქვენს წინაშე, რომელიც მორთულია სხვადასხვა ქვეყნის დროშებით და ქართული დროშა საკმაოდ გამოსაჩენ ადგილზეა. მოვედით ახლა სანტას მთავარ ოფისთან, აი ეს შენობა და ვაპირებთ რომ შევიდეთ და მოვინახულოთ სანტა. წავედით, დანი. So we want to meet Santa. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი რიგი დგას სანტას ოფისთან. დანიელი მზად არის უკვე სანტასთან ვიზიტისთვის, აგერ რაღაც საშვიც აქვს. რა გინდა რომ უთხრა სანტას? რისკმას აპირებ. ჯერ არ ვიცი. ჯერ არ ვიცი, ადგილზე გადაწყვეტ. სანტას ხედა უკვე და ამის მერე შევდივარ ჩვენ. სამწუხაროდ ვიდეოს გადაღება არ შეიძლება შიგნით სანტასთან. აკრძალულია, ამიტომ მომიწევს ახლა გამორთო ტელეფონი და ისე შევიდეთ.